ჩვენთან სტუდიაში იმყოფებიან საქართველოს ხელოვნების დამსახურებული მოღვაწე, თბილისის ჯაზ ფესტივალის და ბიგ ბენდის დამაარსებელი ბატონი გიორგი კანდელაკი და საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს კულტურის პოპულარიზაციის სამმართველოს უფროსი ბატონი გიორგი აფციაური. მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ ჩვენთან მობრძანებისთვის და მინდა დავიწყოთ საუბარი 30 აპრილის შესახებ. ეს არის დღე ჯაზის საერთაშორისო დღე და როგორ აღინიშნება ეს დღე ჩვენს ქვეყანაში? დიალოგშილობისა მოგესალმებით, მიესალმები თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა მოწვევისათვის და მხარდაჭერისათვის. მადლობა, რომ გვესტუმრეთ. ესე იგი, როგორც ცნობილია და მოგეხსენებათ ალბათ, 2011 წელს UNESCO-ს გენერალურმა მდივანმა, ქალბატონმა ირინა ბოკოვამ და ცნობილმა მუსიკოსმა გაერო შვიდობის ელჩმა ჰერბი ჰენკოკმა გააჟღერეს, რომ ყოველ წელს 30 აპრილს მსოფლიო აღნიშნავს ჯაზის საერთაშორისო დღეს. სწორედ 2012 წლიდან 2012 წელს შედგა პირველი, ასე ვთქვათ, ესეთი ფართომასშტაბიანი აღნიშვნა ამ დღის და 2012 წლიდან მსოფლიო აღნიშნავს ჯაზის საერთაშორისო დღეს. საქართველოც ვერ იქნებოდა გამონაკლისი. ბუნებრივია, გამონაკლისი. ჩვენ ჯაზთან დამოკიდებულების გათვალისწინებით. აბსოლუტურად სიამაყით მინდა თქვა, რომ საქართველოც 2012 წლიდან ჩართულია აქტიურად ამ დღის აღნიშვნაში და კულტურის სამინისტროს ბორწლებია ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, ხარდამჭერი ამ ღონისძიების და გამოდინარე იქიდან, რომ საქართველოს ისტორიულად ყოველთვის დიდი მოთხოვნა იყო და აქტიურად იყო ჩართული ამ ჟანრში და აი ბატონი გაიოს კანდელაკის ძალიან დიდი წვლილია, რომ ზოგადად ჯაზ ფესტივალების ეს მიმართულება განვითარდა და პოპულარიზაცია მოხდა საქართველოში ამ ჟანრის და ძალიან მოხორულები ვართ ასევე, რომ იგივე კულტურის სამინისტროს ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო აქტიურად არის ჩართული თბილისის მერი ამ დღის აღნიშვნაში და შარშან წინ ისეთი ლეგენდარული მუსიკოსები ესტუმრენ საქართველოს, როგორიც არის კონტრაბასისტი რონ კარტერი, პიანისტი გონზალო რუბალკაბა და წელსაც, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანია ის, რომ თბილისის ბიგ ბენდის 20 წლის იუბილეა. ამას აუცილებლად უნდა შევეხოთ, აღინიშნება გრანდიოზული კონცერტით, ხო? ფილარმონისტით საკონცერტო დარბაზში. 30 აპრილს. ბატონ გაიოს აუცილებლად ამისთვის კიდევ ერთხელ საჯაროდ უნდა გადაუხადოთ მადლობა, ხო? იმიტომ რომ ჩვენ გიორგი ჯერ კიდევ ბავშვები ვიყავით, ალბათ, ხო? რა პერიოდი იყო, არ უნდა დაგვავიწყდეს, ალბათ ჯაზი რა იყო არც ვიცოდით. როცა აი გამორჩეულმა ადამიანებმა მისი თაოსნობით დაარსეს აი ეს ცნობილი ბენდი და თავად გითხარით ამის შესახებ, როგორი განცდა? უკვე 20 წელი არ არის ძირე დრო, ხო? Ну, რა თქმა უნდა, ეხლა რომ გითხრათ, რომ იავარდებით იყო მოფენილი ეს. ესე ვერ იქნებოდა. ზა, თქვა, თუნდაც ჯაზ ფესტივალების ჩატარების, ბიგ ბენდის დაარსების, ამას მართალი არ ვიქნები. ამას ძალიან ბევრი წინააღმდეგობა ჰქონდა, ძალიან ბევრი შრომა ჩაიდო ამაში. დიდი ენთუზიაზმი გამოიჩინა ჩვენ მე და ჩემთან თანამოაზრეებმა. მათ შორის თუნდაც გივი გაჩეჩილაძე, რომელიც დღეს სამხატვრო ხელმძღვანელია ჩვენი ამ ბიგ ბენდის, ჩემი მეგობარი და თანამოაზრე, თანამოაზრეობის გარეშე ჯაზით საერთოდ ხელოვნება გუნდური გამარჯვებებისა, ხო? ჯემ სეშენი ეს არის. და აი ზუსტად ისეთი ადამიანური ჯემ სეშენები იყო ჩვენს ურთიერთობებში, ჩვენ შევძელით ამ ორკესტრის დღემდე მოყვანა. ეს პერიოდი იყო, როდესაც აბსურდი იყო ამაზე ფიქრი. იყო სამოქალაქო შუა ქალაქში ტყვეების უზუნი იყო, მაშინ მარჯანიშვილის თეატრის ხელმძღვანელი ვიყავი მე და აი ამ დროს ბატონი გივი მუსიკალური ნაწილის გამგე იყო თეატრის, იქ სპექტაკლებს ვაკეთებდით, მაგრამ ამავე დროს აი ის ვიღიტინებდა, ასე ვთქვათ, რომ ეს არჩილმე 17 წელი ეს დარგი იყო საერთოდ აღარ არსებობდა საქართველოში ბიგ ბენდი, დიდი ორკესტრი აღარ იყო რერო შემდგომ და ძალიან გვაწუხებდა მოქალაქეობრივათაც, დიდი სიყვარულითაც, რომ რა თქმა უნდა შეიძლება ჯაზ ფესტივალები ვატაროთ, მაგრამ თუ ამ ქვეყანაში სადაც ჯაზ ფესტივალს ატარებ, ერთი ბიგ ბენდი არ არის, ეს უკვე სახე არ არის და ეს უკვე რაღაცა ხელოვნური გამოდის რაღაცა. მესმის. ამიტომ ჩვენ აი გადავწყვიტეთ მაშინ, რომ გადაგვედგა პირველი ნაბიჯები
და დავიწყე ამაზე ამ ვითომ და ძალიან დონ კიხეთ ხოტურ იდეაზე, ესე იგი ფიქრიც და ნაბიჯების გადადგმა და თუმცა გამოვიდა ქარის იცით რატო გამოვიდა თვითონ აი ქალაქის მერიაში იყო ისეთი ხალხი ნიკოლეკიშვილი ბადიშოშტაიშვილი მერები ქალაქში რომელიც მუსიკალური ხალხია ძალიან ახლოს არიან და მოკლედ ძალიან დიდი გოლაპარაკების და თხოვნების შემდეგ მათ გადაწყვიტეს და არ ვიცი რაღაცა გამონახეს ფონდები ესხნეს ისხნეს და შეკრიბეთ მუსიკოსები შევკრიბეთ მუსიკოსები პირველი რეპეტიცია ისიც მახსოვს გაყინულ მუსიკალური კომედიის თეატრში ჩავატარეთ მუსკომ დეთეატრში გივი შეკრიბა მუსიკოსები და რაღაც ანუ გლენ მილერი და რაღაც ასეთი ნაწარმოები დაუკარით და მოვიყვანეთ ჩვენი ქალაქის ხელმძღვანელობა და გადაწყდა იქ რომ პატარა რაღაცა დოტაცია მოეცა ჩვენთვის და დაარსებულიყო ესე იგი ეს ორკესტრი და დღემდე მე მგონი ცოტა საქმე არ გაკეთეს. გეთანხმებით ამდად ბატონ გიორგი და ნინო კითხავთ აუცილებლად მიუბრუნდებით 30 აპრილს თუმცა ზოგადად მინდა კითხოთ რადგან აი წარსულსაც შევეხეთ უკვე თანამედროვე სამყაროში და კონკრეტულად ჩვენს ქვეყანაში მართლაც აი საამაყოა ის რომ მე არ ვიცი ბევრ ევროპის ქვეყანასაც არ აქვს იმისი ფუფუნება და ჯაზის მსმენელს რომ ისეთი დიდი მართლაც მსოფლიო დონის ვარსკვლავები ამ სფეროში მოღვაწე ცოცხლად შეგვიძლია ჩვენ მათი სცენაზე ნახვა მათი მოსმენა და აი რა არის თქვა ის მთავარი ინტერესი მათი მხრიდან გარდა თქვა პირობების შეთავაზებისა ბუნებრივია რასაც ვარსკვლავები მოითხოვენ რომ ისინი თანხმდებიან და ბევრი მათგანი ორჭოფობის გარეშეც ჩამოდის ჩვენს ქვეყანაში და მართავს კონცერტებს. აი რა არის თქვა გარდა იმისა რომ მართლაც ბევრია მოყვარული და ესწრება ამ კონცერტებს, კიდევ რა არის მათთვის მიმზიდველი და რა არის ის ინტერესი, რის გამოც ესე თანხმდებიან და ჩვენ შეგვიძლია ამ უდიდესი ვარსკვლავების მოსმენა. კი, ნამდვილად ხაზგასმით უნდა აღინიშნოს, რომ აბსოლუტურად ყველა უკლებულ ყველა მუსიკოსი რომელიც ეწვია საქართველოს, თქო, ეს იქნება თბილისის ჯაზ ფესტივალი თუ შავი ზღვის ჯაზ ფესტივალი, ჯაზის საერთაშორისო დღე, ჯაზ სერიები თუ სხვა ცალკე ღონისძიებები, ნამდვილად ყველა მიდის ძალიან აღფრთოვანებული, ძალიან დიდი შთაბეჭდილებებით. პუბლიკას ახსენებს ყველა რომ განსაკუთრებულია. განსაკუთრებული მსმენელია ხოლმე, ძალიან მოწონთ ზოგადად თქვათ ახალი თქვათ ქვეყნის ახალი საზოგადოების გაცნობა, იგივე ის ფაქტი რომ საბჭოთა კავშირის ესე იგი არსებობის დროს საქართველო იყო პირველი ქვეყანა რომელმაც ჯაზ ფესტივალს უმასპინძლა, აი ბატონ გაიოზი გახლდათ ინიციატორი და დამაარსებელი თორცდები 1978 წელს ჩატარდა პირველი ჯაზ ფესტივალი, მაგრამ ბუნებრივია ჯაზ ფესტივალი ვერ დაერქმებოდა და სხვა სახელწოდება ჰქონდა ამას, მაგრამ ესეც მათ ძალიან იზიდოთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რთული პერიოდი გაიარა საქართველოს ამისათვის და როგორც იქნა საერთოდ მინდა გითხრათ რომ იგივე საზოგადოებაში ჯაზის საერთაშორისო დღეს თქვა რომ დაუბრუნდეთ, ჯაზი არის აღიარებული როგორც ერთ-ერთი ყველაზე დემოკრატიული მუსიკა. სწორედ აი ყოველ წელს 30 აპრილს ბევრი სხვადასხვა მუსიკოსები განუჩვენებლად კანისფერისა, ეთიკური წარმომავლობისა, თუნდაც მშობლიური ენისა იკრებებიან ერთად. მსახარებლობისა. დიახ, იკრებებიან ერთად, მათ აერთიანებთ ამ შემთხვევაში ჯაზი და ისინი დემონსტრირებას აკეთებენ თავის ინდივიდუალიზმის და ამავე დროს ერთი გუნდის მუშაობის პრინციპს, ასე თქვათ, როგორ შეიძლება ჯაზმა გაერთიანოს და ეს ყველაფერი ემსახურება ტოლერანტობას, ჰუმანიზმს, მშვიდობას, სიკეთეს და ამის ირგვლივ არიან გაერთიანებული და სწორედ ის რომ 1997 წლიდან ჩვენ ვღებულობთ ბევრ საინტერესო მუსიკოს, ჯაზისტებს, უკვე თბილისის ჯაზ ფესტივალი, ბათუმის ჯაზ ფესტივალი, იგივე კულტურის სამისოს ხარდაჭერით უკვე ყოველწლიურად ხორციელდება და გახდა ნამდვილად ძალიან სასიხარულო და საამაყოც კი რომ ნამდვილად ორივე ფესტივალი გახდა ევროპის ერთ-ერთი წამყვანი და მსოფლიოში ერთ-ერთი მიმზიდველი ფესტივალი. და სწორედ ამან განაპირობა და ასევე ძალიან ხელი შეუწყო ქართულ მუსიკოსებს.
იგივე ბექა გოჩიაშვილი, პაპუნა შარიკაძე, გიორგი მიკაძე, ჯაზ ფესტივალს გარკვეული ხილი აქვს, რომ ჩვენ ვამაყობთ ადამიანებს. ამ ბიჭებმაც ასე ვთქვათ, საოცარი გზა გაიარეს, დიდი პოპულარიზაცია გაუწიეს საქართველოს საზღვარგარეთ, წარმატებულად სწავლობენ და ამ ყველაფერმა ის განაპირობა, რომ ერთ დღეს ჩვენ ამბობთ გვინდა, რომ თბილისმა უმასპინძლოს მთავარ გალაშოუს, ჯაზის საერთაშორისო დღეს და თქვენც ნამდვილად დარწმუნდებით, რომ წელს იმართება ჰავანაში, კუბაში, მთავარი გალა შოუ შაშან გამართა თეთ სახლში, ვაშინგტონში და ნამდვილად დარწმუნდებით, რომ 90-95% მუსიკოსების, ვინც მიიღებს გალა შოუში მონაწილეობას, ყველა უკვე ნამყოფი იყო საქართველოში და ეს რომ არის გასაკვირი, ჩვენც იმას მივიღოთ ოდესღაც. ნამდვილად ფესტივალს. ბატონ გაიოზა. ზადურთა. ძალიან მნიშვნელოვანი რამ თქვა ბატონმა გიორგიმ და თქვენ როგორც ამ სფეროში, საქართველოში ერთ-ერთი გამორჩეული პიროვნება, მინდა კითხოთ, აი რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს, როდესაც ჩანს სამსახურება იმ გუნდურობას, რომელზეც ისაუბრა ბატონმა გიორგიმ. აი იმ დემოკრატიულ მიდგომებს და იმ გუნდურ მუშაობას. Ну, რა თქმა უნდა, სხვანაირად ჯაზი ვერც აღიქმება და არ შეიძლება, რომ იყოს განხილული ჯაზი გუნდურობის გარეშე, თანამოაზრეობის გარეშე და ჰარმონიულობის გარეშე. ესე იგი, ჰარმონიულად ყველა ადამიანი საერთოდ არ იციან, არ იცნობენ ერთმანეთს, ეს ადამიანები ხვდებიან და იტყვიან take the train. შევასრულოთ ეს ნაწარმოები, რომელიცაც მე ეხლა ფიქრობდი, რომ ჯაზის მატარებელი, ჯუკ ელინგტონის big band-ი ასრულებდა ამას, მიდის. ამას ვერავინ ვეღარ გააჩერებს, იმიტომ ეს არის თანამოაზრეობა, ეს არის დემოკრატია, ეს არის თავისუფლება. რაც ჩვენ საქართველოს ხალხს, ქართველებს შინაგანი ბუნებით ჩვენ თავისუფალი ხალხი ვართ. თავისუფალი ერი ვართ ჩვენ და თავისუფალი ერს თავისუფალი მუსიკა ჭირდება. აი ეს არის ჩვენი ძალიან დიდი პოლიტიკური გამარჯვება, რომ პოსტსაბჭოთა ქვეყნებში და თუნდაც სოციალურ ქვეყნებში ყველა დიდი პრესტიჟული ფესტივალებს მივაღწიეთ ჩვენ ამ ორი ფესტივალი და ბათუმი რო უკვე მე-7 ფესტივალია. მე-11 მაპატიეთ, წელს მე-11 ფესტივალი, ეს ძალიან დიდი მიღწევაა. მე ხა ვარშავაში გავიცანი ჰერბი ჰენკოკი 80-იან წლებში, შემდგომ მაქრო ჩამოვიდა მას ვაჩვენე სურათი, როდესაც ჩვენ გადავიღეთ იქ სურათი და არ დაუბერებულ ვარ თქვით რა გულითო. აი ესეთ იმ და დღეს წელს თუ არის ჰავანაში დედაქალაქი ჯაზის 250 ქვეყანა მე მგონი იღებს მონაწილეობა ჯაზ აფიშაში ასია. მე ვამაყობ იმით, რომ საერთოდ გაჟღერდა თბილისის big band-ი ლიანა სოფლიო იმაში აფიშაში შევიდა, ხო? 250 ქვეყნე ყანაში იმართება ერთ და იმავე დღეს ეს კონცერტი. მიზღნილი არცეთ ხელოვნების არცეთ დარგში ეს არ ხდება. რომ 250 ქვეყანა ერთ დღეს აერთიანებს სოფლიო. აი ზუსტად ეს არის გვაერთიანებს. ესე იგი იცით რა არის? ეს არის მშვიდობის მიტინგია. აი მშვიდობის მიტინგია და ეს არის მაგალითი სოფლიოს როგორ შეიძლება ადამიანები მშვიდობისთვის იბრძოლონ. და არა ომისთვის და უბედურება რაც დღეს ხდება დაპირისპირება. ამიტომ მე იმაში ვარ ტელევიზიაში, სადაც ამას ხადაგებ ჩვენ მშვიდობას და ურთიერთობას და მიხარ ერთსულოვნება. ერთსულოვნებიანი უნდა იყოს ყველა ხალხი და მე დარწმუნებული ვარ სულ მალე სოფლიო საზოგადოება ბატონი ჰერბი ჰენკოკი გადაწყვიტავენ რომ ერთ-ერთი ჯაზ ფესტივალის ესე 30 წლის ნე 30 აპრილის დღე იყოს დედაქალაქი თბილისი. ღმერთმა ქნას და აი ესეთი დადებითი სასიამოვნო განწყობით დავასრულოთ ჩვენი საუბარი. კიდევ ერთხელ შევახსენოთ ტელემაყურებელს, რომ 30 აპრილი ჯაზის მსოფლიო უბრალოდ ჯაზის საერთაშორისო მსოფლიო დღე აღინიშნება და ამ თემაზე სტუდიაში საუბრობდნენ ბატონები გაიოს კანდელაკი და გიორგი აფციაური. დიდი მადლობა მათ კიდევ ერთხელ იმისათვის, რომ იყვნენ ჩვენი სტუმრები. ფილარმონიაში 30 აპრილს. ძალიან დიდი მადლობა. დიდი დღესასწაული იქნება. ჩვენთან ერთად მიიღებს მონაწილეობას, რომ იცოდეთ ახალგაზრდობა ინტენსენცია, იცით თქვენ ნიუ-იორკიდან ჩამოვიდა ეხლა და პლუს ამის გარდა ალექსიძის სახელობის საბალეტო ჯგუფი და ჯაზ ისი პლასტიკა ძალიან მაგარი კონცერტი და დაწნებული რა თქმა უნდა აი ნიკ ვესტის ნაწარმოებზე დაიდგა სპეიდა და კიდევ სხვა ნაწარმოებზეა დადგმული და პირველად ესე იგი იწყება ჩვენი კონცერტი. აი დღეს ლაპარაკობდით ჰერბი ჰენკოკის ძალიან ცნობილი ნაწარმოებით ჰენგაფით.
ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ დიდი სიამოვნება ელოდება ჯაზის მოყვარულებს 30 აპრილს. წარმატებას ვისურვებთ თქვენ და დიდი მადლობა მობრძანებისთვის.